ეს არის სუპერ ის აპარატი, სასტარტო აპარატი, რომელთაც იწყება ეს საერთოდ გარუჯვას, ამზადებენ პიგმენტაციის პროცესი, აქ კარგად ვითარდება და მე როგორი არის შესაძლებლობა მისი, რომ გადავიდნენ უფრო ძლიერ აპარატებში. Ამას მანჩო გასაროჭად პირველად მისულ ყველა თეთრკანიან სუხსნის. Სუპერის აპარატის გარდა სალონში სოლარიუმის კიდევ 4 აპარატია. ის ვინც აქ ხშირად დადის, საუკეთესო ფერის მისაღებად ყველა წესი იცის. დაძმა ორდენიძეები გასაროჭა თითქმის ერთნაირი ინტერვალით დადიან, თუმცა ირაკლის მაინც უფრო დიდი სტაჟი აქვს. 4 წლის განმავლობაში ყოველ 10 დღეში ერთხელ ის კარისფერ სოლარიუმში ინარჩუნებს. მანია მაქვს, მე მგონი უკვე რაღაც რო არ მივიდა სოლარიუმში, რაღაც უკვე თავს ცუდად უწნობ და მგონია რომ რაღაც არ მაკლია რაღაც. იმდენად შევეჩვია ამ სოლარიუმის სხივებს. ძირითადად ამ აპარატ შეეჩვია. ყველაზე სწრაფად ნარუჯის სახიდან გადადის. ანზე უფრო გვიან გადადის ვიდრე სახეზე საერთოდ ზაგარი და ქენა გამომდინარე ხან მარტო სახეზე ვიღებ ხან მთლიან იმას ყველაზე მეტად მოყავს სოლარიუმის ფერი ზაფხულში ისეთი მომენტია რომ ისეთი ფერი მაქვს ხოლმე რომ აი აღარა საჭირო აზრი აღარა აქვს გინდა მივიღო გინდა არ მივიღო მაინც ისეთი ფერი სტაფილოს წვენი ერთ-ერთი კომპონენტია, რომელსაც სოლარიუმში აუცილებლად შემოგთავაზებენ. სტაფილო შეიცავს კაროტინს და ოქნებ გამომდინარე ეხმარება პიგმენტაციას და ხშირად თამაშობს. ხა ჩაერთხმოვანი გიდი, რომელიც აგიხსნის რუსულად ყველაფერს. Оборудование для Толерии Эрдоган предлагает голосовое сопровождение. Пауна Магари кайфирует. Рагац ძალიან მადა კუნძულზე მომიეთვა. Арачеულები რომ განწყობა მაქვს, საერთოდ ჭირს რაღაც ესეთი ციკი რომ მომწონს ზაგარი. აი ზაგრის დროს ის არის, რაც უნდა ჩაიცვა უკვე. გონია რომ ყველაფერი გიხდება აბსოლუტურად და აი ეგ რომ მეწოთან მიყვარს ხოლმე ეგხანდახან ძალიან რომ გადავიწვევი. ნუ აი გიჯდები და აი ეს მომენტი რომ ხანდახან ხოერო აი დაიწვევი და ეს დამწრობაც ფსია მომნებს. დროებაში გატარებული 10 წუთის შემდეგ განსხვავება სახეზეა. ეხლა უკვე მოხდენილად სიარული შეიძლება. ჩემთვის პირადად ხო აქ მოსვლა და გარუჯვარი ერთგვარი რაღაც დეპრესიისთვის წამალი. სოლარიუმში ბოლეს სტომარი ყველაზე გვიან რთული სამუშაო დღის შემდეგ განსატვირთად მიდის. პირველად შარშან შეიარა და მას შემდეგ არც ერთი კვირა არ გამოუტოვებია. უკვე იცის, რომ სხვაზე გასაროჭად გამოყოფილ ერთ კვირას ნერვიულობაში არ გაატარებს. ყველა მიცის, რას ნიშნავს სხვაზე ზაგრის მიღება, ხო? ჯერ თვალები გაქვს დაელმებული აჭარაში თუ ხარ იყურები რომ ამზე არის, არ არის, ღრუბელი ხო არ მოდის. მერე სამი დღე კაი ამის გარტყავს და მთელი დღე იხრუკები. შიაკ წყური ანუ არ გადიხარ პლაჟიდან ანუ ეს სამი დღე გაგდა ამინდე იქნება და რამენაირად მოასწრო ზაგარი მე საღამოთ იქ შემოწმება აქ დამწვარი ვარ და თუ დაიწვი რომ ის სამი დღეც ჩაგწარდება იცი რა არის ეს იმდენი ნერვებია და იმდენი ის არის აი განცდები რომ მაგა ჯობია ეს წნარად მოხვიდე აქ ძალიან მიყვარს, მაგრამ ისიც თავისთავად ხდება. ცურვის დროს წყალში ძალიან კარგად იღებ ისედაც ზაგარს და ჩემთვის თავარია ცურვა, იმიტომ რომ ნერვულ სისტემასაც აწყნარებს, რაღაცა მამშვიდებს და ყველა პრობლემისგან ვარ აქ განთავისუფლებული.
მე არ მიყვარს მზეზე წოლანი, ვერ ჩედები ჩემს ლონგზე 15 წუთზე მეც და ძირითადად დილიდან სახამომდე ვარ წყალში და წყლიდან ამოვდივარ უკვე გარეთ. ის რაც ზედაპირზე არჩენ სურაშარია წყალქვეშ სპეციალური კამერით იღებს. წითელი და შავი ზღვის ფსკერის შემდეგ ლაგუნავერეს აუზი და მისი სტუმრებით სიღრმეში უფრო მიმზიდველი ეჩვენება ვიდრე ზედაპირზე. წყალქვეშ ხო 10-ჯერ უფრო მეტად სექსუალურია ქალი ვიდრე წყალზემოთ, შეიძლება ეს დაბეჯითებით ვთქვა. ხო შეხედო, ვაი ვინარე სამოხვალ. I'm so into the things we share. Like floating